მოგესალმებით მეგობრებო, ამთავრებული ახალ სისტემა, კომბინირებული სისტემა გვაქვს, 4 კონტური იატაკის გათბობა, 5 კონტური რადიატორების გათბობა. Როგორც სალამი უპირკეთდება, გამონტაჟდება სამომავლო პრინციპში ქვაბი, უკვე, კი ბატონო, ქვაბი და გამონტაჟდება, შეერთება სისტემატიკურად ისე რომ საჭიროა. ეს მონაკვეთები მიღების საოცრულად შეიძლება, ამიტომ რომ მოქცეული არის აივანზე. Այսօր մենք ուղղվում ենք դամնակերտի ջուր գլավոց մասնիշի ավտոալուրի գազիս մագիստրալը շենականներնիա ափեքսիրեբունիա ասա թամիդերոբիթ բարձება օբյեկտը շումոդի որ շիգնից դամոդիոթ նա քիտանա մագիստրալի շենուսուլա մագիստրալիս գանացիլեբա ալսիբելի արիս ցեղից ուդեմուլե გილზები სუყურიდან რო არ იყოს კეთილზე გადაცემა ტემპერატურის და დარაგახები რო ქონეს იგივენაირად იქ მაგრამ ეს სექტორი აი აქ რადიატორი არ გვექნება არის თვითონ ბორაცი გითხოთ რატომ ანუ დატოვებული ეს რო ქონეს პრინციპში აქ ემოცოდებული კონექსი არ შეჭერდეს და თეორი გამოცემა ტემპერატურის გადაცემა ქონეს აქტიური კონტროლები გაყოფილი გვაქვს ანუ აი ეს არის პირველი კონტროლი იატაკის გათბობის ეგრეთ წოდებული კიბერ-ესენსა შემდეგ ჩახსელებული არის სხვადასხვა იატაკის გათბობა შეგვიძლია ჩვენ კომბინირებულად გამოვიყენოთ კიდა კიბეს კიდა ორი დღეს არა აქვს მაგას მნიშვნელობა რომ დამტკიცეთ მაგაზე გამოთვლით ეს ის უკვე დამტკიცებულია დიდი ხნის პრინციპში რომ გიძრავლიკა კიდა კიბე კიდა ორი დღეს ერთ ეგივე არის ტემპერატურის მონაცემები იმასაც ერთი აქვს იმასაც ერთი აქვს მაგრამ კიბით იმასაც გააკეთებთ კიბით იმით ულიტკით ვერ გააკეთებთ ამიტომ აქ პრინციპში კედელში რაც გვჭირდება დანაკარგები გვაქვს გათვალისწინებული იმით რომ საწხისი ანუ გამომავალი კონტურიდან საწხისი ის სადაც არის იმით რომ გამავალი კედელია უნდა იყოს აკრეფილი იქიდან საწხისიდან 0-დან ანუ გადმოსულა კიბით და განაწილებული ეგეწოდებული ულიტკა ეს არის მაგისტრალები შეფუთოლია სულონა აქაც არის უკვე აი აქ იყოფა კონტურები მაგრამ თური გამოცემა რომ ეგეწოდებული რადიატორზე მიმავალ მაგისტრალებზე მაინც ექნება ამიტომ იდეალურია ანუ თანგაცვეთელია კონტური ეგეწოდებული კარტა შეფუთული გაზის მიმებს შევალაგებთ ისე არა ქაოსურად როგორც არის აი ხედავთ რომ მოყოლებულია შვენივრად შევალაგებული დაფიქსირდება სურათები ფაილებში და გადაიცემა დაკვეთს ის გეცოდინება ყოველ სასაუბროთობის სადრა იმყოფება აი ასე მოდის მაგისტრალები შეალაგებული შვენივრად დაფორტუების კოეფიციენტები სამგვარიცხდება ხო ისი საოცნებელი ასეთკა ხო ვერ გიკითხება პრინციპში შეიძლება თუ არა ცეთკის დამონტაჟება იატაკის გათბობაზე ამ შემთხვევაში კი შეიძლება არის ეგეწოდებული აცინკოვანი ანუ უჟანგავი ერთი მაგრამ ის არა გუბი ანუ გუბი არ უნდა იყოს გახსოვთ ხო არის დამუშავებული გვერდები ყოველთვის და სათავიდან როცა ითვალისწინებთ აკეთებთ იატაკის გათბობას რა ქონდეთ გათვალისწინებული აი ეს სიმაღლე ყოფნის თუ არა ამიტომ ეს აუცილებელია ამიტომ რომ მონაკვეთებში უცებს 2.5 3 სანტიმეტრი სიაშქა კრიტიკულია ამიტომ კრიტიკულზე აუცილებელი არის ეგეწოდებული პლასტიფიკატორი ფიბრო შეკრას სიაშქა ან სეთკის ხარობა აუცილებელია ეგეწოდებული სიაშქაში უნდა კონდეს ერთხა გამოტაჟებული ანუ კონტური ერთი კონტური ორი კონტური კედელზე გამავალი ის სადაც არა განაკვეთები ეს არის მაგისტრალები შესვლა აქ იქნება ვანა შემავალი სუში კი აღწოდებული საშრობი და ეგრეთ წოდებული კარტების გაყოფა ეს ის აუცილებელია 1 2 3 4 5 აი აქ იგეწოდებულ კარებში გამავალში ოთკაზე აქაც ყველგან ყოფხანას აუცილებელია და იმიტომ არ არის საჭირო და არ არის საჭირო აი ტემპერატურის გადაცემა ეგრეთ წოდებულ კარებში ეგრეთ წოდებული არა კარებში შემავალზე აქ კონტური იყოფა აქ ისე დაზიგოფა კონტური და არ საჭიროებს აქ იქნება კუხა ეს სექტორი ეს სექტორი იქნება კუხნის სექტორი და აქაც გამოდის ერთი კონტური ანუ ერთი კონტური გვაქვს აქ აქაც დაქსელები და ხედა გამოდიოთ იქიდან მოდის აი ეგრეთ წოდებული კონტური და იქ შეიძლება აქაც ხედავთ ხო იქ სადაც გვაქვს აქაც არ იქნება რადიატორი
კრიტიკული დანაკარგი თორკარები პანჯარა გვაქვს არის საკრეფული ეგრეთ წოდებული კიბე ჩამოსვლა მე ეგრეთ წოდებული ულიდან კომბინირებული ჩვენ რატომაც არა ისწავს არა როცა გვაქვს საშუალება და მოთხოვნილება აი იქ ხოთში ერთი რადიატორი გვაქვს სასტიაში ეგრე მასალა გვიშლის ხელს ხა იქ შევა გამოდივართ აქ კორიდორში საკი კონტური ანუ გამოდის საერთოდ კონტურების გაყოფა ანუ ეს აქედან ზალაში ერთი კონტური ორი კონტური სამი კონტური კორიდორი და შესვლა მინი შესვლა აკას მოთხოვნილების დამიხედვით და აი ამ საწყისიდან მორიდან სადაზიქენა გამეტავ ქიმიკო შემოსასვლელი კარებია და აკას ლაბორატორია არ არის ამიტომ აი ეგეთ წოდებული ფეხი ეგეთ წოდებული კიბე მაგრამ კიბეში პირველი კონტური ცხელი სადაც არის იქ მოდის 12-14 სანტიმეტრი გამოდივარ აი ამ მონაკვეთზე აქედან უკვე გადავედით პრინციპში 15 და 20-ზე თანმიმდევრულად გადასვლა მიგიოვნოერად კორიდორის ეს ანუ აქაც გაიყოფა და გაუცილებლად ჩალაგდება ეგრეთ წოდებული კარტები გამკეთე დათავკეთი ამ ფოლაში გაფრთხილებულია აქაც შემოდივართ აქაც ჩაღოლებული არის მოთხოვნილების დამიხედვით ერთი ანუ უწყვეტი კონტურში არის გაერთიანებული აქაც გეზებში ხედავთ ხო შემოვალი იმიტომ რომ კედაზე გადაცემა ტემპერატურის აღჭირდება აი გაზის მაგისტრალები შემოდის აი იქიდან მიმავალზე მე წამოვიდა ეს ქაუსურად არის დაფიქსირებული არის და ეს სურათები ჩაბარდება დამკვეთს კიდევ ერთჯერ ვიმეორებ ასეთ არის თანმიმდევრობა იატაკის გათბობის აუცილებლად ხო იკითხავ და ეს აუცილებელი არის დემპერატურენთან სიაშკის დასმის დროს ესეც გაფრთხილებული არის დამკვეთით ეს აუცილებლად ჩაღოლებს ჩაღოლდება აუცილებელი არის და აუცილებლად აქვს კარტები. ამას ქვია უკვე კარტები, კარტა კარებში გამოვალი კარტა, იქ გამოვალი კონტური კარტა გაიყოფა. აქ ისედაც კონტური გაყოფილია კარტას გაიყოფა. ასეთი სახით არის მოწესრიგებული ჩაბარებული დასახელი სისტემა. ველოდები სიაშკის დასმას, შემდეგ ქვაბის დამონტაჟებას, სისტემის გაშვებას. ამასაც იხილავთ. მომოშე პროგრამდე. აი საქავე აქ დაიკიდება ქვაბი ეს გათბობის კოლექტორი თერმომიტივი ასუსი ეს იატაკი აი ნახოდი აქ არის ჭულანი რა და საქავე საუდარეულო გარდიოს ეს საძინებელი აქ აკაც იგივე სიტუაცია აღია გასწორებულია სისტემა ვაკვირდებით ხო 10 წუთი გავიდა რადიატორი გასულია მუშა რეჟიმზე მაგისტრალს ვაკვირდებით ხო? სადაც არის მაგისტრალები, სადაც გვაქვს. შემოდივართ აქ. საძინებელი. ეს რადიატორი უკვე იწევს. ეს გასული არის მუშა რეჟიმზე. აბრატკას საიგებს, აი ეს არის ზუსტად ის პარალელური დაერთება ზემოთა ქვემოთა. ეს ეგრეთ წოდებული როცა არის ნიტრომეტეს დეფიციტში. აკას ფაქტიურად არ ხდება სისტემის გადარჩენა. როგორც ყოველთვის. შემოდივართ საძინებელში, უკაცრავად. სვერცეთელში, ეგრეთ წოდებული საშრომი. საერთოდ მომუშაობდა, საერთოდ მკვდარი იყო. ამას უძახით ჩვენ მკვდარი იყო. ასე ვაცოცხლებთ. ვაცოცხლებთ.
ჩადივართ კემოთი. Ის იქით ასიცე დაკეტილია. Ეს რადიატორი გასულია მუშა რეჟიმზე. Და შევდივართ. Ertes. Sekciuri erti. Kavi da. Tavi nakhit yatagis. Platformas. Tavi nakhit. Gamtsarat. Chansavat. Avantqopi yatagis gatvoba. Mokhta gankurneba. 4-4 კუბიჩი. ეს სექციური. აი იქით მეორე სექციური. იატაკის გათობა სადღაც 10 წუთია რა სადღაც ჩართული. და უკვე შედავთ ხო? შედეგი. მესამე სექციური რადიატორი. ეს ნუ აი ორი აპარატიმა გასკურამა არ მოხდა. ნაგასკურა თუ მეორე ფაზე არის. თუ თავი კონცები ეს აღარ გჭირდება დავით დაიჭირე. Коллектор. Товар გამოძავებული ძალა რაც იყო, აი კარდინალურად დაკეთებული არის ეს. ეს რაც რასაც ქვია, თუ კიდევ ჯერჯერ მეორებ, არ ვიცი, დავანებო თავი და ხალხს მოვაზარალებ. აი მოხდა გადაკეთება, აი ზუსტად ის, გახსოვთ ხო ეს ობიექტი, აი მომავალი ბანაშამ რა თქმა. Там насосы, арсибули насосы, сацикуляцию, ятагизат, ხო, 3 კონტური გვაქვს 32 კვადრატში. Гоак 3 კონტური, ну, მეახლოებით 72-ი, 73 მეტრა კონტურში მიღებულია. გვიყენა აი აქ მაგარია ხო? შემდეგ აი აქ გვიყენა გასულ ხო ეგ ეწოდებული უკუსარქველი. ანუ ფაქტიურად სისტემას დაჩაგრული არა. ბოდიში там ტერმინოლოგიის უნდა მიხმო რომ მიჩმორებული ქონა ეგ ეწოდებული ამ რა თქვა. მოხდა აი ამ წერტილებში გაყოფა, გიდავლიკურო თამასკე ტერმინოლოგიას ზოდ გაყოფა. იქიდან მომავალი კონტური არის პირველი შოუმავალი აქ 6.5. ნასოსი არის იქიდან ქავი და მომავალი 31 კილოვატიანი ბაიმაკის ქავი მაქვს და 3.5 მეტრა 3.5 მეტრა კი ბატონო ნაპორი ნასოსი საციკულაციო იატაკის გათბობისთვის აუცილებელია ეწოდებული ბუებასი საბალანსირო იმიტომ რომ თერმოსანტიკული როცა იკეთება მეტითება ტემპერატურის მოხსნა ეწოდებული აბრატკი და იკეთება თერმოსანტიკული მაგრამ აქ მინიმალური ბალანსირი ბონა მოხდეს რომ აქედან აიღოს ნასოსმა ნასოსმა ჩაკეტილი ეწოდებული სარკულზე არ უნდა იმუშაოს ეს ის ნორმა დაწესები. ამიტომ რომ ვიცით მინიმალური 0.1 0.2 საშუალება ნასოსის აიღოს, რაც არის საკმარისი გაშვებულ გასულ მუშა რეჟიმზე იატაკის გათბობისთვის. ესეც აუცილებელია. მოწესრიგებული არის სისტემა გასულების მუშა რეჟიმზე გადაკეთება პოჩერკე. კალიგრაფიას ხედავთ ხო, რასაც ჩვენ აუცილებელ და დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. არის ყო საერთო დამონტაჟებული ეგ ეწოდებული საჰაეროები ავტომატიკური მასი ატაკის გათბობისთვის აუცილებელია და მეთუმეტეს რო სარკეტება ეგ ეწოდებული პრალივკა იმიტომ რომ ჰაერის და მიკროსკოპიული ჰაერის შეტანა იატაკის გათბობაში ეს იმას ნიშნავს რომ ეგრევე ჩერდება იატაკის გათბობის კონტური ერთსალი კონტურის გამოშვა წობიდან ეს უკვე იმას ნიშნავს რომ იქ მეთუმეტეს 3 კონტურის შემთხვევაში კილოვატი უკვე გამოვარდით 1 კილოვატი საათში ასეთი არის თანმიმდევრობა ეჯდა 78 და აი მასროთ ის რო კიდე ფხელს როცა სერიოზულ სისტემას როცა არის კომბინირებული მეთუმეტე 300 კომბინირებული სისტემა იატაკის გათბობა პლუს რადიატორების გათბობა უნდა ვიცოდეთ გიდრავლიკა უნდა ვიყო დარწმუნებული საკუთარ თავში და უნდა ვაკეთებდეთ და მიმართულებანი ქონდეს იმის რომ ხდებოდეს ყველაფერი ვარაუდების გარაშო ასეთია თანმიმდევრობა კეთილი და პატიოსანი მომავალში ხომ გამოდა გაითვალისწინეთ მეგობრებო მეგონი იხდებით ჩვენ მიმართულებას